იუსტიციის მინისტრის თეა წულუკიანის განცხადებით სანდრო გირგლიანის მკვლელობის ფაქტის მიჩქმალვაში მონაწილეობა ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა და თავად პრეზიდენტმა მიიღო. ამის შესახებ მინისტრმა ფრანს 24-დან ინტერვიუში განაცხადა. ეს საქმე ამ დრომდეც არ გამოძიებულა, ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ხელახალი გამოძიების პროცესი. ჩვენ გვაქვს საკმაო სამხილები ორი დღის წინ, როდესაც მე საქართველოდან მოვდიოდი, ჩვენთან შემოსული იყო 5600 საჩივარი ყოფილი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ, განაცხადა თეა წულუკიანმა. Ama tüm kredi